მოგესალმებით მეგობრებო, მე კოტე ვარ. დღეს მინდა ვისაუბროთ ორ საკითხზე. ერთი მცირე დეტალები როგორ ცვლის ბევრ რაღაცას და მეორე საკითხი არის ჩვენი დამოკიდებულება ან რეალობის მიმართ. პირველ რიგში მოდი ვთქვათ ჩვენ დამოკიდებულებაზე. როდესაც რაღაც მოვლენები ხდება, ეს მოვლენები თავისთავად არც კარგია და არც ცუდი. შეიძლება ეს მოვლენები არის რეალობა, რა თქმა უნდა, და ამ მოვლენებს ვუყურებთ, ყველანი ვხედავთ რაც არის, მაგრამ ეს რეალობა კარგია თუ ცუდია, უკვე ეს არის ჩვენი ინტერპრეტაციის საკითხი. ეს შეეხება როგორც დიდ მოვლენებს, რომელიც თქვათ მსოფლიოში ხდებოდეს, ასევე ყოველდღიურ მოვლენებს, რაც ჩვენ ცხოვრებაში მოხდა. დილიდან საღამომდე დაახლოებით 40-დან 200-მდე მცირე მოვლენა შეიძლება მოხდეს ჩვენს გარშემო, რასაც უყურებთ, და ამ მოვლენებზე ჩვენ ჩვენი აზრი გაგვაჩნია და ჩვენი დამოკიდებულება. ეს შეიძლება იყოს დადებითი, შეიძლება იყოს უარყოფითი. უბრალოდ წარმოიდგინეთ 50 მოვლენა რომ მოხდეს რაღაც თქვენ დღის გარშემო და 50-ვეზე უარყოფითი დამოკიდებულება რომ გქონდეთ, ანუ რამდენად დაგსტრესავთ ეს უბრალოდ თქვენ. მეორეს მხრივ წარმოიდგინეთ 50 რო მოხდეს და 50-ვეზე რო დადებითი დამოკიდებულება გქონდეთ, რამდენად კომფორტულად და კარგად იგრძნობთ თავს. იგივეა ზუსტად დიდ საკითხებზე და უფრო მნიშვნელოვან საკითხებზე. რა თქმა უნდა, არის შემთხვევები, როდესაც ვერ გაექცევი ერთ მნიშვნელოვნად უარყოფითი რაღაცა და იმის დადებითად შეფასება უბრალოდ თავის მოტყუება იქნება. ამას არ გულისხმობ, რა თქმა უნდა, მაგრამ უმეტეს შემთხვევაში ის ჩვენს გარშემო რა ხდება, კაია თუ ცუდია, საერთოდაც არჩევანის შედეგია და არა მოცემულობა. შესაბამისად, ამას მე პირადად ძალიან დიდ მნიშვნელობას ვანიჭებ, იმიტომ რომ ცხოვრებაში ბევრჯერ მოხდება ის, რომ რაღაცაში არ გაგვიმართლებს, რაღაცა ცუდად გამოვა, კრიზი გვექნება, ფული არ გვექნება, სამსახურს დავკარგავთ, ცუდ ნიშანს მივიღებთ, ან ასე შემდეგ, შეიძლება გამოგურიცხონ უნივერსიტეტიდან, ან ასე შემდეგ. არ აქვს მნიშვნელობა, ბევრი ცუდი რაღაცა შეიძლება მოხდეს, მაგრამ ეს ყველაფერი არის მეორეს მხრივ შესაძლებლობა და შანსი, რომელიც ჩვენ შეგვიძლია გამოვიყენოთ და რომელიც ჩვენ შეგვიძლია ხელიდან არ გაუშვათ. თუნდაც იგივე კორონა, ეს სიგიჟე პანდემია რაც ხდება, ხო, და რო ჩაკეტეს მთელი ეკონომიკა, ერთმნიშვნელოვნად ცუდია, რა თქმა უნდა, ამაზე საუბარი არ არის, რომ მართლა უდიდესი რეცესია ეკონომიკის და ყველა ქვეყანაში, ნუ საქართველოში საოცრად ეს გასაგებია ჩვენი მდგომარეობიდან გამომდინარე, მაგრამ ამანაც გახსნა ახალი შესაძლებლობები და ამასაც დანახვა უნდა. თუნდაც ელექტრონული ბიზნესები ბევრ შემთხვევაში, ზოგ შემთხვევაში უფრო სწორად უკეთესია. ახალი ნიშები გაჩნდა, აი თუნდაც ელექტრონულ კომერციასთან დაკავშირებით, ასევე ჰოუმსკულინგი, დისტანციური სწავლება ბევრ შემთხვევაში დაანახა ადამიანებს, რომ სულაც არა ფიზიკურ შეხვედრა საჭირო და აბსოლუტურად საკმარისია, რომ ელექტრონული სახით დაეკონტაქტონ ადამიანები ერთმანეთზე, ისე გადაწყვიტონ ესა თუ ის საკითხი. იგივე ჰოუმსკულინგი, ხო, ბევრს არ მოსწონს ჰოუმსკულინგი, ზოგ მშობელს მაგალითად უნდა რომ ვაფშე თავიდან მოიშოროს ბავშვი და საერთოდ არ უნდა რომ ბავშვი სახლში იყოს, და ურჩევნია რომ ნუ მე მესმის, ახლა ზოგი ადამიანი მუშაობს და უბრალოდ სახლში არავინ არ იქნება და ბავშვი ვერ დაუტოვს, ვერავის, ესეთი ადამიანებსაც მესმის, მაგრამ მეორე მხარე ის არის რომ ვისაც აქვს საშუალება იმის რომ ბავშვი სახლში იყოს და სახლიდან იმესადინოს, რატომაც არა. აი რატო უბრალოდ, როცა მითუმეტეს ძალიან დიდი სხვაობაა შეიძლება მენტალობა შორის, იმ ადამიანებს შორის, ან საურთიერთობა შეიძლება, ან უბრალოდ თუნდაც მაგას რო თავი დავანებოთ, არის იმის შესაძლებლობა რომ სახლიდან გააკეთო ის, რაშიც ზედმეტი დრო არ დახარჯო სიარულში, რატო არ უნდა გააკეთო ეს ეკონომია დროის და რატო არ უნდა გააკეთო ის სახლიდან. შესაბამისად იგივეა ზუსტად ბავშვებთან დაკავშირებით, თუ კი ბავშვს შეუძლია რომ სახლიდან ისწავლოს, აი რა საჭიროა უბრალოდ რომ რაღაცა სისტემის ნაწილი გახადო ეს ბავშვი და მიაბარო რაღაცა სკოლას აუცილებლად, რომელშიც გზარი უნდა ირეკებოდეს და იქ ვიღაცა საყვედურს უნდა აძლევდეს და ვიღაცა შენიშვნას უნდა აძლევდეს და ვიღაცა თავისუფლებას უნდა უზღუდავდეს, რატო უბრალოდ მე ეს არ მესმის. აქედან გამომდინარე მე ვემხრობი აი ამ ჰოუმსკულინგს, რომელსაც ალბათ ათწლეულები დაჭირდებოდა სხვა შემთხვევაში, მაგრამ კორონამ დააჩქარა ეს ყველაფერი და ბევრად უფრო მალე მოხდა და სავარაუდოდ მთელ მსოფლიოში ამის აპრობირება უფრო ჩქარა მოხდება და
კაცობრიობა ჰომსკულინგის გზას უფრო ჩქარა დაადგება. Ну, მე ესე მგონია ყოველ შემთხვევაში. შესაბამისად, ანუ ისეთი რთული სიტუაციებიც კი, როგორიც არის მაგალითად კორონა პანდემია, ახალ შესაძლებლობებს იძლევა უბრალოდ ამის დანახვა უნდა შევძლოთ. არა, რა თქმა უნდა, ეს ადვილი, ანუ ადვილი არაფერი არ არის და ის რომ რაღაცა ადვილი არ არის, არ ნიშნავს იმას, რომ ცუდია. მეორე მხარეცაა კიდე, ვინ როგორ შევხედავთ, ხო? ანუ შეიძლება შევხედოთ როგორც ადვილს, შეიძლება შევხედოთ როგორც რთულს. ესეც ჩვენზეა რეალურად დამოკიდებული, ანუ ეს არჩევანიც ჩვენზეა, ჩვენ როგორ შევხედავთ ამ საკითხს. და მეორე საკითხი, რაზეც მინდოდა საუბარი, მცირე დეტალებია. მცირე დეტალებში გულისხმობ მაგალითად კომუნიკაციას ადამიანებს შორის. არის ხოლმე რომ ეურთიერთები ადამიანს და შეიძლება სულ არ გეუბნება ცუდ რაღაცას, მაგრამ ისე ცუდად გეუბნება, რომ საერთოდ ყველანაირ სულის გაკარგვინებს ამ ადამიანთან ურთიერთობის. ანუ ესეთ შემთხვევები ხშირია, განსაკუთრებით აი შემთხვევით ურთიერთობებში, როცა ქუჩაში ვიღაცას შემთხვევაში არ გულისხმობ ინტიმურს, როცა უბრალოდ ქუჩაში ვიღაცასთან გიწევს შეხვედრა და დალაპარაკება, ისეთ სახით შეიძლება დაგელაპარაკოს ეს ადამიანი, რომ იფიქრო, რომ ამ ადამიანს ცხოვრება მოკირჭებულია ხო და აღარაფერი არ უნდაო. და ძალიან ხშირია ესეთი, რომ ვითომ აი რა გამაცინებს, როცა ესეთი მდგომარეობა, აი როგორ უნდა ვიყო კარგად და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. მოკლედ, მცირე დეტალები მნიშვნელოვნად განსაზღვრავს ჩვენ დღეს, ჩვენს ხასიათს. გამოხედვა, როგორ ველაპარაკება ადამიანი, როგორ ველაპარაკებით ადამიანს, როგორ ტონალობაში ლაპარაკობთ, როგორი განწყობით ლაპარაკობთ, როგორი ჟესტიკულაცია გვაქვს, როგორი სახის გამომეტყველება გვაქვს, ეს ყველაფერი ძალიან მნიშვნელოვანია ჩემი აზრით და ეს ყველაფერი ქმნის კომპლექსში მთლიანად ადამიანს, რატომაც არა თუ შეგვიძლია რომ ვიყოთ კარგები, თუ შეგვიძლია რომ გავიღიმოთ მეტად, თუ შეგვიძლია რომ პოზიტიურად ვისაუბროთ, რატომაც არა და რატომაც ჩამოგვტიროთ ეს სახე. შეიძლება ცუდ დღეში ვიყოთ, კი, მეც არ ვარ მშვენიერ დღეში, ბევრი, ძალიან ბევრი პრობლემა აქვს, მაგრამ ეს არ ნიშნავს იმას, რომ რაღაც ჰუმანიზმი, პოზიტივობა და ადამიანურობა და პოზიტიური განწყობები დაკარგოს ადამიანმა. ყოველ შემთხვევაში მე ესე მგონია და ესაა მთავარი. მოკლედ, მადლობა რომ მისმენდით, მადლობა რომ გაინტერესებთ, თუ მოგწონთ არხი გთხოვთ გამოწეროთ, თუ მოგწონთ ვიდეო დალაიქოთ. მადლობა ყურადღებისთვის.